ფულად ვალდებული შესრულების შემთხვევებს განვიხილავთ. მუხლის 393 ცნება. ფულადი ვალდებულება გამოიხატება ეროვნულ ვალუტაში. მხარეებს შეუძლიათ ფულადი ვალდებულება დაადგინონ უცხოურ ვალუტაში, თუ კანონით ეს აკრძალული არ არის. განმარტავს, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ერთადერთი საგადასახადებო საშუალება არის ეროვნული ვალუტა, ლარი. სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობებით გამომდინარე სავაჭრო თუ სხვაგვარ ურთიერთობებში, იქ სადაც გადახდაზეა საუბარი, გადახდა უნდა მოხდეს იმ ქვეყნის ვალუტით, სადაც მდებარეობს საწარმო დამამზადებელი. 394 მუხლი იყო ამოღებულია ახალი ცვლილებებით კოდექსში, ეს საუბარი იყო კანონთან ხელშეკრულებით ვალდებულების პროცენტის, წლიური პროცენტის დარიცხვაზე. ამოღებულზე აღვლაპარაკობთ. მუხლის 395. ვალდებულების გარეშე გადახდის გამოთხოვის წესი. ის რაც ვალდებულების გარეშეა გადახდილი, შეიძლება უცაფუძვლო გამდიდრების შესახებ წესების მიხედვით უკან იქნეს მოთხოვნილი. განმარტავ, აღნიშნული ნორმით მოიაზრება, რომ მიმღებს არანაირი სამართლებრივი და არც ზნეობრივი საფუძველი არ გააჩნია, მიითვისოს ის ფულადის სარგებელი, რაც ვალდებულების გარეშე შესრულდა. ამ ნორმით გათვალისწინებულ შემთხვევაში დასაშვებია, რომ მხარეთა შორის არ არსებობდეს ფულად საკრედიტო ურთიერთობა. ან თუ არსებობს, შემძენის სასარგებლოდ გადახდილი თანხა უფრო მეტი იყოს, ვიდრე ვალდებულებით იყო გათვალისწინებული. ასეთ შემთხვევაში ამ კოდექსის 976 მუხლის შესაბამისად უსაფუძვლო გამდიდრებაზეა საუბარი ამ ნორმაში, კრედიტორმა, ვითომ კრედიტორმა უნდა დაუბრუნოს გადახდილი თანხა უკან მოვალეს. თუ არა სასამართლო წესით მოხდება მისი დაბრუნება. მუხლის 386. ფულადი ვალდებულების შესრულების ადგილი. შესრულების ადგილის საეჭვობისას ფულადი ვალდებულება უნდა შესრულდეს კრედიტორის ადგილსამყოფელის, ანუ საცხოვრებელი ადგილის, ან იურიდიული მისამართის მიხედვით. თუ კრედიტორს აქვს ფულის ჩარიცხვისათვის გამიზნული საბანკო ანგარიში იმ ადგილას ან იმ ქვეყანაში, სადაც გადახდა უნდა მოხდეს, მაშინ მოვალეს შეუძლია ამ ანგარიშზე სარიცხვით შეასრულოს თავისი ფულადი ვალდებულება. გარდა იმ შემთხვევისა, როცა კრედიტორი ამის წინააღმდეგია. განმარტავთ, არაფულადი ვალდებულების შესრულების ადგილი ამ კოდექსის 362 მუხლის პუნქტის მიხედვით არის მოვალის ადგილსამყოფელი, ხოლო ფულადი ვალდებულების შესრულების ადგილი ამ შემთხვევაში უკვე არის კრედიტორის ადგილსამყოფელი. მუხლის 387. ფულადი ვალდებულების დაფარვის რიგითობა. თუ მოვალეს ეკისრება კრედიტორისათვის სხვადასხვა ვალდებულებებთან ერთად მსგავსი რამდენიმე ფულადი ვალდებულების შესრულება და ის რაც შესრულდა არ არის საკმარისი ყველა ვალის დასაფარავად, მაშინ დაიფარება ის ვალდებულება, რომელსაც მოვალე შესრულების დროს ამოირჩევს. ხოლო თუ მოვალი არ ამოირჩევს, მაშინ დაიფარება ის ვალი, რომლის გადახდის ვადაც პირველად დადგა. თუ მოთხოვნათა შესრულების ვადა ერთდროულად დადგა, მაშინ თავდაპირველად უნდა შესრულდეს ის მოთხოვნა, რომელიც მოვალისათვის შესასრულებლად ყველაზე მძიმეა. თუ მოთხოვნები თანაბრად მძიმეა, თავდაპირველად უნდა შესრულდეს ის, რომელიც ყველაზე ნაკლებად არის უზრუნველყოფილი. განმარტავთ, აღნიშნული მუხლით ხაზგასმულია იმ გარემოებებზე, რომ მოვალისათვის შესასრულებელი ვალდებულებანი ერთმანეთის მსგავსი იყოს და მათგან გამომდინარე შესრულების საგანიც ერთგვაროვანი უნდა იყოს. 452 მუხლით არის გათვალისწინებული. გათვალისწინებულ ვითარებაში ურთიერთგაფრთხილი იქნებოდა სესხისა და ნასყიდობის, ქირავნობისა და ნასყიდობის და ასე შემდეგ ურთიერთობებიდან გამომდინარე მოთხოვნები. შესრულების არჩევნის უპირატესობა ამ მუხლის მიხედვით საეჭვობის შემთხვევაში არის მოვალის მხარეს. სასამართლო ხარჯების დაფარვის პრიორიტეტი 390 მუხლი. მოვალის იმ გადასახდელიდან, რომელიც არ არის საკმარისი მთელი ვალდებულების დასაფარავად, თავდაპირველად იფარება ის ფულადი ვალდებულება, რომელიც ესე იგი სასამართლო ხარჯებთან არის დაკავშირებული. შემდეგ შესრულდება ძირითადი ვალი და ბოლოს პროცენტები. გავმარტოთ, აღნიშნული ნორმაში მოიაზრება როგორც საჯარო, ისე კერძო სამართლებრივი ხასიათის ვალდებულებების შესრულების წესები. საჯარო ფულადი ვალდებულებების შეუსრულებლობისას სასამართლოს არჩევის განხილვასა და სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილების ახსულებასთან დაკავშირებული ხარჯები
აი ეს არის სასამართლო ხარჯები. მათი დაფარვის უპირატესობა მომდინარეობს კერძო სამართლებრივი ვალდებულებების დარღვევიდანაც, როდესაც ერთ-ერთი მხარის ინიციატივით სასამართლოში მიმდინარეობს დავის გადაწყვეტა. ძირითადი ვალია მთლიანი გადასახდელი თანხა, ხოლო პროცენტები ძირითად თანხაზე დარიცხული პროცენტი. ვადაგაცილებული შესრულებისათვის ეს იქნება პირგასამტეხო დაუშვათ გირავ და ასე შემდეგ. მუხლი 389. ფულადი ვალდებულების გადახდა ფულადი ერთეულის კურსის შეცვლისას. თუ გადახდის ვადის დადგომამდე გაიზარდა შემცირდა ფულის ერთეული კურსი, ან შეიცვალა ვალუტა, მოვალე ვალდებულია გადაიხადოს იმ კურსით, რომელიც შეესაბამება ვალდებულების წარმოშობის დროს. ვალუტის შეცვლისას გადაცვლით ურთიერთობებს საფუძვლად უნდა დაედოს ის კურსი, რომელიც ვალუტის შეცვლის დღეს არსებობდა ფულის ამ ერთეულებს შორის. წარმართავს. აღნიშნული მუხლის შესაბამისად, მოვალე ვალდებულია დააბრუნოს ვალი ფულად თანანიშნების იმავე რაოდენობით, რომელიც შეესაბამება ვალდებულების წარმოშობის დროს. ფულის შემსყიდველოვნების მიუხედავად. ფულადი ვალდებულების შესრულების ამ პრინციპს ნომინალიზმის პრინციპი ეწოდება და გულისხმობს ფულადი ვალდებულების რაოდენობრივობას და არა მის მყიდველით უნარიანობას. ვალუტის კურსში იგულისხმება ერთი ქვეყნის ფულადი ერთეულის ფასი, რომელიც გამოიხატება სხვა ქვეყნის ფულად ერთეულთან მიმართებაში. მისი განსაზღვრა საქართველოში წარმოებს ეროვნული ბანკის მეშვეობით. საქართველოში ერთადერთი საგადასახადო ფულადი ერთეულია ლარი. იქ სადაც სახელმწიფო იურისდიქცია ჩერდება